Brexit-ის შემდეგ დიდი ბრიტანეთი რუსეთის აგრესიისგან შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების უზრუნველყოფაში დაგვეხმარება. Ამ სათაურით პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას სტატიას ბრიტანული გამოცემა Daily Telegraph აქვეყნებს. Მასში ნათქვამია, რომ დღეს, როგორც არასდროს, დგას ერთიანი დასავლური ალიანსის აუცილებლობის საკითხი, რომელიც მოიცავს ამერიკის შეერთებულ შტატებს, გაერთიანებულ სამეფოსა და ევროპის ქვეყნებს, რომლებიც დემოკრატიისა და თავისუფლების სადარაჯოზე დგანან. Ამ კონტექსტში ნატომ სასიცოცხლო მნიშვნელობის როლი უნდა შეასრულოს. Ევროპის თანამედროვე უსაფრთხოების არქიტექტურის ჩამოყალიბებაში განსაკუთრებულ ადგილს დაიკავებს ბრექსიტის შემდგომი ბრიტანეთი, მისი როლი და ვალდებულებები, ნათქვამია პუბლიკაციაში. Როგორც გიორგი გახარია აღნიშნავს, საქართველო რეგიონში ნატოსა და დასავლეთის მთავარი მოკავშირეა. Премьер-министрის თქმით, საქართველოს გამომდინარე მისი უნარიდან შეუძლია მხარდაჭერა გაუწიოს საერთო უსაფრთხოების მიზნებს, წვლილი შეიტანოს რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოების გამტკიცებაში, ასევე ჩვენი საერთო მოწინააღმდეგეების შეკავების საქმეში. Თავისუფალი სამყაროს ამ საერთო ხედვის ფარგლებში საქართველოს მზად არის და შეუძლია იყოს პარტნიორი. ქართული ოცნების მთავრობა ხარჯავს მთლიანი შიდა პროდუქტის 2% თავდაცვაზე ჩვენი თავდაცვის სამხედრო უნარების და შესაბამისი შესაძლებლობების შემდგომ გამტკიცებასა და ნატოს ჯარებთან ურთიერთქმედების გაღრმავებაზე. საქართველოსთვის დიდი სარგებელი მოაქვს საერთაშორისო წვრთნებს და მატერიალურ-ტექნიკურ მხარდაჭერას დასავლელი პარტნიორების მხრიდან. Როდესაც ვლაპარაკობთ რეგიონში არსებულ საფრთხეებისა და უსაფრთხოების გარემოს შესახებ, რომელშიც საქართველოს უწევს არსებობა, ჩვენ გულისხმობთ შავი ზღვის ფართო რეგიონს და შავი ზღვის უსაფრთხოების თემას. საქართველოსთვის არსებითია, რომ შავი ზღვის რეგიონის მნიშვნელობა აღიარებული იყოს ჩვენი უახლოესი პარტნიორების მიერ, კერძოდ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ბრიტანეთის მთავრობის მიმდინარე განხილვების ფარგლებში. შავი ზღვის რეგიონი სტრატეგიულადაა განლაგებული ევროპას, ევრაზიასა და შუა აღმოსავლეთს შორის. შესაბამისად, ამჟამინდელ სტრატეგიულ, სამხედრო და პოლიტიკურ სიტუაციას შავი ზღვის ფართო რეგიონში სერიოზული უარყოფითი შერეგები ექნება ყველა ევროპული და ნატოს წევრი ქვეყნისთვის. საქართველო არის ნატოს და დასავლეთის მთავარი მოკავშირე რეგიონში. საქართველოს გამომდინარე მისი უნარიდან შეუძლია მხარდაჭერა გაუწიოს ჩვენი საერთო უსაფრთხოების მიზნებს, წვლილი შეიტანოს რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოების გამტკიცებაში, ასევე ჩვენი საერთო მოწინააღმდეგეების შეკავების საქმეში.